ვაბა სახალხე ჩემი საქმე გავაკეთო, მერე ისევ წერის დროა ღამე გავათენო, რამე დაპირება მივცე წინა საარჩევნო, პარლამენტში მოვიდე და საქმე გავაკეთო, გავაკეთებ არ მჭირდება მე პარლამენტი, თამაში შექმნელი ვარ და არა რეგლამენტი, YouTube-ის პრემიუმი არ მაქვს მე რეკლამები, ეს თამაში მეტის მეტად გახდა სულ მოსაწყენი, იმდენი რამე მოვიგე ჩემი თავი კაზინო, მაშინ დაიწყო თამაში როცა ცეცხლი აინთო, გამოწვევა ბევრი იყო ცალსახად უმკაფიო, ბოლოს ის საქმე დავიწყე ყველაზე სარისკო, გავრისკე და ისევ ხოძი არაფერი მჭირს, მოტო გადავიღე, მაგრამ არ ეტყობა პირს. ბევრი არის ჩემ გარშემო, არა ჩუმეს პირს. ფილმის ბოლო ასეთია, მეძახიან გმირს. ისეთები ჩავიდნენ ჩემთას რო არ ჯეროდა. გვირაბში შევედი, როცა არ ვიცი რა მელოდა. ისეთი ადგილი შიგნით მეტის მეტად მელოდა. ისეთი სიჩუმე იყო, არაფერი მესმოდა. მაშინ გავიგონე ჩემი თავი შინაგანი ხმა. იმდენი ფლოუ მომადგა და მეზარა თანდათვლა. კონცერტები სადაც გინდა გიმთა იყოს თანდაცვლა. ამას პლუს ეს ვიჩები გავაკეთე გადასვლა. გადასვლები ისე მოვიტანე, რაც გავეცი უკან დავიბრუნე. სცენა უარესად გავახურე, ეხლა ვიბრძანი მე სიმსუბუქე. ისეთი მსუბუქი ვარ, რომ გავიჩითე პეპელა. ყვავილებმა მომიზიდა გამიქნიე ცხესემა. ცოტა მობერებული ვარ, აღარ მინდა შეხედვა, მაგრამ ფროსტი ხოჭში არის უკვდავია ლეგენდა. ისე უბანს ვბრუნდები, მერე ვაგროვებ ბარებს. ისეთ ხოჭში ვბრუნდები, რომ მე გავაჩენ ამ ზარებს. კადრი ისეთია, რომ არავინ წყდება ამ თვალებს. ისეთი უბანი დილით ქარი რო აღებს კარებს. მასკაბან ვისანი, როცა ჩემი თავი ვიცანი. სიგარეტის მაგრად მინდა გარეთ არის გვიანი. ეშმაკი მეომებოდა თავი ქონა რქიანი, მაგრამ ყველა შორს წავიდა დილა იყო მზიანი. გავახილე თვალები და დავინახე სამყარო. გასეირნე მამა მინდა ქარდი არ მაქვს სამგზავრო. იდეების წყარო ჩემი თითქოს იყო საამქრო. ფული ხელში მივარდება ლიჟბი მალე დავხარჯო.